დაანგრია. დაანგრია საკრის ხაჭაღიანის კულტურული მემკვიდრეობა. ის დაკარგავს არამატო ძალაუფლებას, ის დაკარგავს რეპუტაციას. მადლობა. კოლეგებო, გთხოვთ მივესალმოთ ჩვენ სტუმრებს ქუთაისის გოჩა გოქაძის სახელობის ნომერ პირველი კერძო სკოლის მასწავლებლები და მოსწავლეები გვესწრებიან. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისთვის. უმცირესობიდან და უმრავლესობიდან მსურველებს ვერ ხედავ, თუ ხედავ? უმცირესობიდან ციკლაური გთხოვთ. რამდენი წუთი, ბატონო გზარო? დიდი მადლობა, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, დიდი მადლობა კოლეგებო. ბატონმა სერგო მამომწურავად ილაპარაკა და მოგვითხრო აქ ისტორია, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები საყდრისთან დაკავშირებით. ვფიქრობ, ყველაფერი არის სახეზე და ყველაფერი არის ნათელი ყოველი ჩვენგანისათვის და რაც მთავარია, გადაწყვეტილება ამ კომისიის შექმნასთან დაკავშირებით არის უკვე მიღებული. მე მინდა მადლობა უთხრა უმრავლესობის ყველა იმ დეპუტატს, რომელმაც ამ კომისიის შექმნას დაუჭირა მხარი, რითაც ჩემი აზრით დაადასტურა, რომ საყდრისი და ზოგადად კულტურული მემკვიდრეობა მათთვის იყო უფრო მაღალი ღირებულება, ვიდრე პარტიული კუთვნილება და ამისათვის ხაზგასმით მინდა ამ ადამიანებს უთხრა მადლობა. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ზოგადად კულტურული მემკვიდრეობისადმი დამოკიდებულება არის ერის პასპორტი. ის თუ როგორ ვეპყრობით ჩვენს წარსულს, ჩვენი წარსულის ძეგლებს, ჩვენს ნამოსახლარებს, აი ეს აირეკლება შემდეგ იმაში, თუ რა კულტურული განვითარების სტადიაზეა ხალხი და საერთოდ რა მომავალი შეიძლება ჰქონდეს ასეთ ერს. საქართველო რომ არის უძველესი კულტურის ქვეყანა, ეს ყველამ კარგად ვიცით. საქართველოში რომ ათასობით წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ ადამიანები, რომ აქ იყო ცივილიზაციები და რომ ამ ცივილიზაციათა კვალი არის ჩვენი ქვეყნის მიწაზე, ამაში ყველანი ვთანხმდებით და ალბათ მინიმუმ ვერბალურად მაინც ვთანხმდებით იმაზეც, რომ ამ კულტურულ მემკვიდრეობას დაცვა სჭირდება. რა მოხდა საყდრისში? საყდრისი, მიუხედავად იმ მეცნიერების დასკვნებისა, რომლებიც ლაპარაკობდნენ, რომ ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ბარბაროსულად, ვანდალურად ააფეთქეს. არამცუ ააფეთქეს, ახლა არის შემოზღუდული ეს და ახალი აფეთქებები მიმდინარეობს და ის არტეფაქტები, რომელიც იქიდან ამოდის, რომ არავინ არ ნახოს, ეს არის შემოზღუდული ტერიტორია და არ უშვებენ არც მეცნიერს, არც საყდრისის დაცვის კომიტეტის წევრებს, არც არავის იმისათვის, რომ ჩვენ არ ვნახოთ, რომ იქ კიდევ ამ არის ეს არტეფაქტები და რომ არ დასაბუთეს, რომ ეს იყო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. არ ვიცი ქვეყანა დღეს მსოფლიოში, რომელშიც აი ესეთი ვანდალიზმი მოხდებოდა და პარლამენტის წევრები არ გამოთქვამდნენ თავიანთ დამოკიდებულებას ამის მიმართ. და ჩვენმა პარლამენტმა ეს დამოკიდებულება გამოხატა უკვე გარკვეულწილად, როდესაც კომისიის შექმნას დაუჭირა მხარი. აქ დაისვა კითხვები: რამდენად კანონიერად მოიხსნა სტატუსი? არის თუ არა ეს კითხვა? რა თქმა უნდა, არის კითხვა და აუცილებლად ამას ჭირდება გამოძიება. აქ დაისვა სხვა შეკითხვა: რამდენად კანონიერად განხორციელდა აფეთქებები? ნამდვილად ყველას გვაინტერესებს ამ კითხვაზე პასუხი და მაშ რამ შეიძლება შეუშალოს ხელი იმას, რომ ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისაგან შემდგარი წარმომადგენლობა საქართველოს პარლამენტის წევრების გაერკვეს ამ საკითხში და გამოხატოს თავის დამოკიდებულება იმ პროცესების მიმართ, რომელიც საყდრისთან დაკავშირებით მიმდინარეობდა. მთელი პრობლემა ეხლა ის არის, რომ აი ახლაც ამ წუთებში მიმდინარეობს საყდრისის განადგურება. კომპანიას აქ მიზნად ეხლა დასახული, რომ იქ არაფერი არ აღმოჩნდეს, თუ რამე აღმოჩნდა, გაანადგურონ, გაიტანონ ეს არტეფაქტები იმისათვის, რომ მთლიანად მოსყონ კვალი კულტურული მემკვიდრეობის. ასეც ხადად ჩვენი ქვეყნის ისტორიის წაშლა მიმდინარეობს ჩვენს თვალწინ. ჩვენ ვართ არჩეული პარლამენტის წევრები ჩვენივე ხალხის და
ვფიქრობ, რომ პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში არის ძალიან მაღალი და კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს იმასაც, რომ ამ შემთხვევაში პარტიული კუთვნილება არ ნიშნავს არაფერს. დიახ, არის ეს პრობლემები ყოველთვის, განსაკუთრებით ძველი კულტურის ქვეყნებში და არის ცილა და ქარიბდა არის. რაღაცა უნდა აშენო, მაგრამ როცა ამ რაღაცას აშენებ, იქ არის ძველი კულტურის კვალი და როგორ უნდა მოექცე ამას. და ეს შეკითხვა დაისვა ყველა ქვეყანაში და ყველა ქვეყანამ იცის, რომ ჯერ არქეოლოგი უნდა მივიდეს იქ. გამოიკვლიოს თუ რამ არის, თუ ისეთი ძეგლი არის, არ უნდა შეეხო. თუ არა და ყოველ შემთხვევაში კვლევა საბოლოოდ უნდა მივიდეს, ბოლომდე და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა განხორციელდეს სხვა. აქ რაც მოხდა, უბრალოდ ენით აღუწერელი რამ არის. იმიტომ რომ პირდაპირ მივიდნენ და ქურდულად, ჩუმად, უფასოდ გადასცეს ეს კომპანია და პირდაპირ ჩვენ თვალწინ ააფეთქეს, პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობითაც ააფეთქეს ჩვენი ისტორია და ჩვენი წარსული. და რატომ ვამბობ იმას, რომ ეს პრაქტიკა დღეს საქართველოში არსებობს? თქვენ იცით აი ცნობილი ამბავი, როდესაც ბატონი იულონ გაგოშიძე იყო მისული და ურუქის კულტურის რამდენიმე ათასწლეულის წინანდელი კულტურის ძეგლს აი ესე ანგრევდა ბულდოზერი. და მე მინდა დაგისახელოთ კიდევ რამდენიმე ფაქტი. ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნება, რომ მაგალითად გაანადგურეს აი ამ გზის გაყვანის დროს ურბლისის სამაროვანი, რომელიც თარიღდება ადრეული შუა საუკუნეები და ეს ძეგლი აღარ არსებობს ახლა, იმიტომ რომ გადაუარეს უბრალოდ ბულდოზერები. დინარე ფრონეს მარცხენა ნაპირზე ნამოსახლარები, რომელიც ბრინჯაოს ხანით იყო დათარიღებული და რამდენიმე მეცნიერთა მქონდა ამაზე მესაუბარი, გადაუარეს, დაანგრიეს და წაშალეს ჩვენი ისტორია. ბერიკლდეების ძეგლი, ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეული. აი ეს არის, რომელზეც გეუბნებით, რომ არის ურუქის შუამდინარულ კულტურასთან პარალელები გააჩნია, ჩრდილო კავკასიაში მაიკოპურ კულტურასთან პარალელები გააჩნია. უმნიშვნელოვანესი ძეგლი ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ბულდოზერები მიაყენეს, გადაუარეს და აღარ არსებობს ახლა დღეს ეს ძეგლი. და ყველაფერი ეს ხდება ჩვენს თვალწინ, ძვირფასო კოლეგები. ჩვენს თვალწინ ანგრევენ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, შლიან საქართველოს ისტორიულ წარსულს და ალბათ ისტორიული მეხსიერების მოშლაც შეიძლება ამას დაერქვას. დოგლაურის სამაროვანი, ძველი წელსაღრიცხვით მესამე და მეორე ათასწლეულები დათარიღებული. რამდენიმე ჰექტარ ფართობზე იყო ეს და გათხარეს და გაანადგურეს მთლიანად და ეს აღარ არსებობს. იქ არის უკვე შავი არქეოლოგიის ფაქტები, იტაცებენ იმ ბრინჯაოს ნაკეთობებს, სხვადასხვა ნაკეთობებს და ხალხი ყიდის ისე, რომ არავითარი ყურადღება სახელმწიფოს მხრიდან არ არის. აი ამაზე ჩვენ ხო რაღაცნაირად პასუხი უნდა გავცეთ. და ამიტომ არის, რომ ეს არ არის იზოლირებული ინციდენტი, რაც საყმლისთან დაკავშირებით მოხდა. ეს არის დღევანდელი კულტურის სამინისტროს, არ ვიცი, გლება დღევანდელი ქართული სახელმწიფოს დამოკიდებულება იმასთან, რაც ჩვენ გქონდა. ნუ თუ არ შეიძლება, რომ იქ ჯერ არქეოლოგი მივიდეს, ნუ თუ არ შეიძლება, რომ ეს სამაროვნები გაითხაროს და მე გაკეთეს ან გზამაუაროს იმას, მაგრამ არა, თითქოს ვიყოს ქვეყანა, რომელსაც საერთოდ არანაირი არც ისტორიულ და არც კულტურულ მეხსიერება არ აქვს, მარტო ვიცით, ისე უნდა მიაყენო რაღაცა და ვანგრევთ, ვანგრევთ, ვანგრევთ. როდემდე შეიძლება, რომ ეს ისტორიის გრევა გაგრძელდეს და როდემდე შეიძლება, რომ ამას წინ ვინმე არ აღუდგეს? და თუ ჩვენ არ აღუდგებით ამას წინ, ვინ შეიძლება იყოს სხვა, რომელიც ამას წინ აღუდგება? გარწმუნებთ, რომ არავ. თუ ჩვენში არ მოიძებნება მართლა სულიერი ენერგიაც იმისათვის, რომ ყველანი ერთად დავდგეთ ახლა და ჩვენი წარმომადგენლები მივავლინოთ საყდრისის გამოძიების კომისიაში, რათა ობიექტური სურათი მივიღოთ ამას ჩვენს გარდა, ძვირფასო კოლეგებო, ვინ გააკეთებს? არავინ, ნამდვილად არავინ. და მე მინდა აი ახლა რამდენიმე ფოტო, როგორ არის დანგრეული, რასაც გეუბნებოდი, დოგლაურის სამაროვანზე, როგორ არის დანგრეული ბერიკლდეები, როგორ არის დანგრეული მთავარი, აი პირდაპირ კულტურას ჩვენ წინ არის და ბულდოზერები უვლიან ამას. ან უნდა დავეთანხმოთ ამას, რომ ჩვენ კულტურას გადაუაროს ბულდოზერმა, ან უნდა დავეთანხმოთ იმას, რომ ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენი ქვეყნის წარსულზე. იქ მაინც არ არის ნაციონალური მოძრაობა, ურუქის დროს არ არსებობდა არც ნაციონალური მოძრაობა, არც ქართული ოცნება, არც კიდევ სხვა პარტიები. იქ იმასთან დაკავშირებით მაინც რო გვექნება ასთა სხვადასხვაობა. გულწრფელად მინდა მჯეროდეს, რომ ამ შემთხვევაში ვიქნებით ერთიანები და ეს ერთიანობა იქნება წინაპირობა იმის, რომ ჩვენ დავიცავთ იმას,
რა ჩვენმა წინაპრებმა ამდენი საუკუნის განმავლობაში ასეთი რუდუნებით შექმნეს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ბატონო ნუკრი ქანთარია უმრავლესობიდან. როდესაც წდებოდა კომისიის მიზანშეწონილობის საკითხი, მაშინაც მქონდა მე საუბარი სწორედ ვრცლად და ვთქვი და ახლა აღარ მინდა ვრცლად გავიმეორო, მაგრამ რაღაც ასპექტებს მაინც მინდა შევეხო. რა თქმა უნდა, თემა არის ძალიან ფაქიზი. საერთოდ ისტორია ჩვენი წარსული, რა თქმა უნდა, ფაქიზია. კულტურის ნაკვალევი არის ჩვენ ქვეყანაში თითქმის ყველგან ფაქტიურად. აი სადაც ვდგევართ, ამის ქვემოთ რო ჭაობია, ამის იქითაც ვარაუდით, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. ახლა რო ბატონ ნუგზარს რო უსმენდი, რო არ ვიცნობდი ახლა თქვენ წარმომავლობას, მართლა ცხოვრება აღარ მოგინდება რა და ვფიქრებ, რომ ეს რა უბედურებაში ცხოვრობთ, ბულდოზერი მოდის და მთელ წარსულს თურმე უვლის და აგერ არის ხალხი შერჩენილი, გულაჩუყებული ხალხი და აქეთ კიდე არის აი მოძულე ხალხი, რომელსაც არავითარი ნატამალი, ნიშანწყალი გულისა, ემოციისა არ გააჩნია და საქმე ცოტა სხვაგვარად არის, მე საზოგადოება მინდა იცოდეს და ამაში კომიტეტის და მე ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული და რაც ინფორმაცია შეიძლება და ყველაფერი მაქვს ფაქტიურად ამოღებული. ეს ფების ზონა, რომელიც აბულ მუგის სახელით არის ცნობილი, ხუთი ერთგვარი ქედისაგან შედგება და ეს არის, რომელზეც ახლა არის საუბარი, ეს მრავალტანჯული უკვე და სპეკულაციის საგნად ქცეული, პოლიტიკური სპეკულაციის საგნად ქცეული, ეს გახლავთ ყაჩაღიანი. ამის გარდა არის მამულისი, აღმოსავლეთის პოსტის ქედი, დასავლეთის პოსტის ქედი, კვირაც ხოველი. ჯერ კიდე მე-18 საუკუნეში ვახუშტის უწერია სწორედ ბატონიშვილს და მინდა რომ აი მოკლედ დავიკითხო, რომ აქ ითხრების ლითონი რკინისა, სპილენძისა და ლაჟვარდისა. ლაჟვარდი ოქრო არ გახლავთ, ეს ლურჯი ქვა არის და აქ არ არის მასში საუბარი, რა თქმა უნდა, არავითარ საბადოზე, არავითარ ოქროზე, თუმცა შემდეგ 1920-იანი წლებში